ნახოთ, რას ფიქრობს ვაჟკაცი. რომ თავიდან უნდა დაიწყოს ურთიერთობა, თავიდან. ნუ რა თქმა უნდა, თქვენზე ფიქრობს და თქვენს SMS-აც ელოდება, ახალ ამბებს კითხულობს თქვენზე. აუცილებლად ესეა, კი, კითხულობს. კიდე ტუზი კვერთხები, რა თქმა უნდა, გამყარება ურთიერთობის, გვერდში დგომა, რომ ძალიან მოწონხართ და ძალიან უნდი ხართ, მიხვდით? თვითონ ამოვიდა, თვითონ უყურეთ, მეფე ამოვიდა, ღმერთო ჩემო, როგორი ჩამოყალიბებული ადამიანია, ხედავთ? იცის რა უნდა იცის თქვენთან ურთიერთობაში, რა თქმა უნდა. იცით რა არის? აქ კიდე ამოვიდა, რომ ვიღაცა ქალი უდგას გვერდში, რომელიც თქვენი საერთო ახლობელია და რა უნდა ამ ქალს, აბა ვნახოთ რა უნდა. რა უნდა და უნდა რომ ესე იგი დაგაშოროთ უნდა, მაგრამ ეს უკვე მიხვდა თქვენი მამაკაცი ამას და ამ ქალმა მასკა უკვე გამოაჩინა თავისი სახე, მიხვდით? რა თქმა უნდა, ფიქრობს, რომ შეხვედრა იყოს, რომ დაგპატიჟოთ სადმე, შეიძლება ცოტა დრო არის საჭირო, იმიტომ რომ ცოტა ტუპიკშია თქვენი ურთიერთობა, ზოგიერთის ურთიერთობა, მიხვდით? მაგრამ უყურეთ, მალე ჩქარდება, რაღაცა პატარა დროის მერე აუცილებლად გექნება შეხვედრა. ხო, გექნება შეხვედრა, გახვალთ ერთად, გზა არის აუცილებლად იქნება გზა. აი უყურეთ, კიდე გზა დაფიქსირდა, კიდე შეხვედრა, მოლაპარაკება, რას ფიქრობს და რომ ესე იგი, აი ეს უთანხმოება რაც იყო, ხო, თანხებთან დაკავშირებით, თვითონ უნდა მოაგვაროს თავისი თანხები, მიხვდით? და მერე უნდა რომ შეგხვდეთ, ჩაგეხუტოთ, მოგეფეროთ, მიხვდით? ძალიან კარგი. აქ კიდე რა ამოვიდა, იცი? რაღაცა ზოგ ვარიანტში სასმელზეა პიროვნება დამოკიდებული და ესე იგი სამი წყვილი იქნება შერიგება, სამი წყვილი იქნება გადაწყვეტილებას მიიღებთ ორივე მხრიდან, როგორც მამაკაცები, ასე ქალები. აქ დამოკიდებულია ადამიანი, პიროვნება დამოკიდებულია სასმელზე და უნდა აი ამ სიტუაციიდან გამოვიდეს, იცით, გამოვიდეს უნდა. და გოგოებო, ბევრი პაკლონიკი გიჩანთ, რო იცოდეთ და ამაზე ეჭვიანობს თქვენი მამაკაცი და ვისთანაც არ არის ეს ჯერჯერობით შეხვედრა, აი უყურეთ, ეძებს სიტუაციას, რომ გამოვიდეს და მოვიდეს, უნდა რომ ძალა მოიკრიბოს, ნახეთ, უკან თავის დედა, დეიდა და ახლობლები, მამი და მეებს აღარ მოусმენს, მიხვდით? და გაწყვიტავს აი ამ ყველაფერ ჯაჭვს, ანუ რაც ზემოქმედებაა ესეც იგივე, იცით, ხალხის და აი ამ ნეგატივიდან გამოვა, ამ ხმლებიდან გამოდის, კი, გამოდის და თავიდან გადადგავს ნაბიჯს, როგორც აი განახლებული ადამიანი, ისეთი მოვა, ესე იგი გამოჯანმრთელებული, ვინც ჩემს რიტუალებს უყურებთ, ხო? ნამდვილად არის შერიგება და ბუმერანგი უბრუნდება, ვინც ხმლით მოვიდა, ხმლითვე წავა და იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ.